ნოდარ შენგელიას სახელობის სტადიონზე რამოდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ კვლავ განახდება ტრაგიკულად დაღუპული ახალგაზრდა ვაჟკაცის ნოდარ შენგელიას სახელობის თასის გათამაშება მინი ფეხბურთში. გთხოვთ ცუთიერი დუმილით პატივი მიაგოთ ნოდარის ხსოვნას. გმადლობთ. 12 წლის ზაფხულის ერთ საღამოს რესტორან მედიაში დაიბადა იდეა, რომ ჩატარებულიყო ნოდარის სახელობის ტურნირი. გადაწყდა, რომ ტურნირს დააფინანსებდა ნოდარის ძმა ბატონი გივი, ხოლო ორგანიზებას გაუკეთებდნენ სპორტის სპეციალისტები ფრიდომ გოცირიძე და ლევან ნოდია. გვერდში ამოუდგებოდა მათ ზურაბ ლოლუა. პირველი ტურნირი ჩატარდა ხობის ოლიმპიური რეზერვების სასწავლებლის ფეხბურთელთა მონაწილეობით. შემდეგ კი მთელი 20 წლის განმავლობაში შეჯიბრებაში მონაწილეობას იღებდნენ ფოთის, ზუგდიდის, სენაკის დამარტული საფეხბურთო სკოლები. ამ ტურნირზე მონაწილე ყოფილ ფეხბურთელებს დაუცავ ჩვენი ქვეყნის ფეხბურთელთა სხვადასხვა ნაკრებების ღირსება. გაზრდილ ფეხბურთელს ედიქ საჯაიას, ლევან გვაზავას, ლადო ახალაიას, ირაკლი სახურიას, დათო დანელიას, ლევან ვართაგავას, ზუგდიდელ კობა წიტაიშვილს, ირაკლი ძარიას ფოთიდან და ბიძინია ჩემიას, მრავალ გამოჩენილ ფეხბურთელს მიუღია მონაწილეობა და დაიზარდნენ მრავალი კარგი ვაჟკაცები. მინდა ტურნირის პატარა მონაწილეებს, რომლებიც განახლებული ტურნირის იმაში ხვდებიან, წარმატებები უსურო. პატარა ვაჟკაცებს, ფოთელებს, ზუგდიდელებს, ხობელებს, მარტიველებს. ეხლა კი სიტყვას მსახურებისათვის გადავწევთ მუნიციპალიტეტის ვერს ბატონ გოჩა ქაჯაიას. მოგვით და მადლობა მინდა გადაგიხადოთ მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს, ჩვენ სტუმრებს, პატარებს, განსაკუთრებით მინდა მადლობა გითხრათ, რომ ამ ტურნირში იღებთ მონაწილეობას. რაც შეეხება ნოდარ შენგელიას, პიროვნება ადამიანი, რომელიც ყველა ხობისთვის უსაყვარლესი ადამიანი, პიროვნება ძალიან კარგ ოჯახში ასდილი და პირადად მინდა ბატონ გივის ძალიან დიდი მადლობა უთხრა ამისთვის, რომ მისი სახსენებლად ეს ტურნირი მრავალი წლის განმავლობაში ტარდებოდა, მაგრამ პატარა პაუზის შემდეგ ეს ტურნირი ისევ აღდგა. აქ არიან ნოდარის მეგობრები, არის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, სპორტის მესეურები, რომლებიც ყველა გულთვილად და ყველა ძალიან ადამიანურად იგონებს ბატონ ნოდარის. კიდევ ერთხელ ხსოვნა მის დიდებულსოს და მადლობა მის ძმას და მის ოჯახს, რომ აი ეს ტურნირი ერთხელ განახლდა და მე მგონი აწი ყოველთვის იქნება. დიდი მადლობა ყველას. სიტყვას მისალმებისათვის გადავცემთ მუნიციპალიტეტის აგრებულოს თავმჯდომარეს ბატონ ნოდარ შერჯობავას. მოგესალმებით. ეს უერთები დევანდელი დღის მილოცვას და უერთები სამადლობელ სიტყვებს, რომელიც ბატონ გივის ეკუთვნის, რომელმაც დიდი პიროვნების, კარგი ხობელის, ნოდარ შენგელიას სახელი უკავყო და ამ ტურნირს ჩაუყარა საფუძველი. იმ ადამიანებს, რომლებიც აქ იღებენ მონაწილეობას, რომელიც ორგანიზებას უწევენ, ჩვენ სტუმრებს, რომელიც მონაწილეობას ღებულობენ ამ ტურნირზე და მინდა წარმატებები გისურვოთ. გაიხარეთ. სიტყვას გადავცემთ ნოდარის ძმას, ბატონ გივი შენგელიას. მოგესალმებით, ძვირფასო სტუმრებო, ტურნირის მონაწილეებო, ორგანიზატორებო. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გითხრათ იმისათვის, რომ ასე უცებ გამოეხმაურეთ ჩვენს ინიციატივას, რომ გაგვეახლებია ტურნირი. ბატონმა ლევანიმ დაასახელა ტურნირის ორგანიზატორები და დიდი მადლობა მინდა მათმა და ერთი პიროვნება დაავიწყდა. ეს არის ლევან ლემონჯავა თვითონ, რომელიც ერთ-ერთი აქტიური მონაწილეა და დიდი მადლობა ჩემო ლევან. მე მინდა რომ გავიხსენო ნამდვილად ეს ჩვენი 92 წლიდან დაწყებული აწყალი ნოდარის სახელობის ტურნირი. ეს ერთი დღე არ ჩატარებულა და დღეს დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისათვის, რომ ორგანიზებულად ასე დაიწყო. ცხოვრება წინ მიდის, პროგრესირდება. ნამდვილად აქ აღიზარდნენ ისეთი ბავშვები, რომლებმაც დიდი ფეხბურთი ითამაშეს და პირველ რიგში მინდა ამ ბავშვებს, აქ ვინც არიან ბავშვებო, მინდა წარმატებები გისურვოთ. მსოფლიო ჩემპიონატზე გვენახეთ, ახლა რომ მიმდინარეობს, იმისთანაზე გვენახეთ თქვენ. და რაც შეეხება ტურნირის განახლებას, რა თქმა უნდა, არის აქ ჩემი პატარა წვლილიც, მაგრამ მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩემმა ძმისშვილმა, რომლებიც პატარები იყვნენ მაშინ, როცა ჩვენ ამ ტურნირს ვადარებდი და დაჯილდოებაში გვეხმარებოდნენ, გამოთქვეს სურვილი, რომ აღვდგინა ჩვენ ეს ტურნირი და ეს არის ყველაზე მისასალმებელი, ალბათ რომ ბავშვებს ეს გრძნობა გააჩნიათ და რომ განახლება ამ ტურნირისა და ამიტომ ერთად არის ოჯახით, ყველაფრით, თქვენი თანადგობით
ბევრი კეთილი საქმების კეთება შეიძლება. აუმარჯოს სპორტს, ქართულ ფეხბურთს, კიდევ ერთხელ გილოცავ და დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას. აი ხარეთ. ის გახსნილად ვაცხადებთ. წარმატებებს გისურვებთ. პირველ შეხვედრაში ერთმანეთს ხვდებიან ხობისა და ფოთის ჩაბუკ ფეხბურთელთა გუნდები. თხოვთ გუნდებს პირველი თამაშის მონაწილეებს.